არ მეუღია, მაგრამ ჩვენ გუშინვე მივიღეთ წერილი საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტისგან, მე წამოვიღე, შეიძლება თქვენთვის საინტერესო იყოს. ამას ხელს აწერს ერე მირო, ეს არის აი სწორედ ეროვნულ ოლიმპიურ კომიტეტებთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, რომელმაც ბუნებრივია ანალოგიური წერილი გაუგზავნა ყველა ეროვნულ ოლიმპიურ კომიტეტს. ეს ერე მირო იწერება, რომ ეს ყველაფერი გადამოწმდა, ეს ტექსტები გაგზავნა სპეციალურ სამსახურებს, მათ შორის რუსეთის სპეციალურ სამსახურებს, და იქიდან მოვიდა პასუხი, რომ ეს საფრთხის შემცველი არ არის.